верас ваხშმისტებსში სამ ტოლ სექცია და გაყოფილი. ვერა ბროკოლის მთლიანად ერთ სექციაზე ათავსებს. ზეبرها გალგეციანად დადება დავეבן. ესე იგი, აქვს ბროკოლი ყოველ ვახშამზე ალბათ და ამ სამი სექციიდან ერთ სექციაზე ათავსებს მხოლოდ მე მხოლოდ. და მთლიანად ამ ერთ სექციაზე ატევს. და თეფშის რა ნაწილზე არის განთავსებული ბროკოლი, აი გვაინტერესებს. მოდი დავხაზოთ თეფში და სიმარტივისთვის ეს თეფში იყოს მარკუთხა. და საჭირუ აღ იყოს ყოველთვის წრიულ თეფში. თან აი ესეთი თეფში ვის აქვს, არავის ხო? ვერას გარდა. ასე რომ ეს არის ვერას თეფში. და გაყופיლი არის 3 ტონა აწილად, ესე იგი დაახლოებით აი ესეა გაყופיლი. რა ვიცი ახლა? არა, ცოტა უკეთ გავუღოთ. აი რაღაც ასე ხო. კრეატიული თეფშია. ახლა ვიცით რომ ერთ მესამედზე დათავსებს ხოლმე ხოლოდ ბროკოლის, მაგალითად აი ეს იყოს. აი აქა დათავსებს ხოლოდ. ნუ ძალიან დათავსებს. ახლა გვაინტერესებს فيرا ستيبشي ز راناتيلزي არის ბროკოლი მოთავსებული. ნუ, ცხადია უნდა დავუშვათ რომ სამივე ნაწილი ერთმანეთს стоლია, უბრალოდ მე ვხაზავ შევდოთ ეს არ შეათვალოთ რომ ერთმანეთს стоლი არის. ახლა თუ მოინტერესებს რანანილზი მოთავსებული, ანუ პრაქტიკულად გთხოვენ წილადის სახით გითხარით, რანანილი არის ამ თეფშის დაკავებული ბროკოლით. კარგი, დავწეროთ წილადი ძალიან მარტივად დავწერთ ამ წილადს, როგორც დაიاسة. სულ რამდენი ნაწილი ის გან შედგება ეს თეფში. შედგება სამი ნაწილი, იმიტომ რომ სამად არის დაოფილი, ესე იგი სამი. და ამასგან რამდენი ნაწილი არის დაკავებული ბროკოლით? 1. მორჩა გათავდა Есегей, эс, арас ჩვენი პასუხი, ერთი მესამედი ამ თეფშის დაკავებული არის ბროკოლით.